მოგესალმებით, მეგობრებო, განვაგრძობთ საუბარს ალანდის ავტონომიასთან დაკავშირებით და როგორც წინა ვიდეოში დავაანონსე, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ალანდის კუნძულების შექმნის წინა ისტორიაზე და ვისაუბრებთ დემილიტარიზაციასა და ნეიტრალიტეტის საკითხებზე. ალანდის კუნძულები ფინეთთან ერთად იყო შვედეთის ნაწილი, მაგრამ 1809 წელს გახდა ფინეთის დიდი საჰერცოგოს ნაწილი, როდესაც შვედეთი იძულებული გახდა დაეთმო ალანდი ფინეთთან ერთად რუსეთის იმპერიისათვის. კერძოდ, მიგულისხმება 1809 წლის 17 სექტემბერს ქალაქ ფრედრიკჰამში, დღევანდელი ჰამინაა ეს ქალაქი, დადებული სამშვიდობო ხელშეკრულება, რომელმაც პრაქტიკულად დაასრულა რუსეთ-შვედეთის 1809-1809 წლების ომი. და ამ ომის ერთ-ერთი ძირითადი შედეგი იყო, როგორც აღნიშნეთ, ის, რომ შვედეთმა რუსეთს დაუთმო ფინეთი, რომლის ნაწილსაც წარმოადგენდა ამ შემთხვევაში ალანდი. 1917 წელს, როდესაც უკვე ფინეთმა მოიპოვა დამოუკიდებლობა, ალანდის მუნიციპალიტეტის წარმოადგენლება დასვეს საკითხი მათი უკვე შვედეთთან დაბრუნების, შვედეთთან გაერთიანების საკითხი. 1917 წლის 20 აგვისტოს გამართა კიდეც ალანდის მოძრაობის პირველი დიდი მიტინგი, სადაც წამოყენებული იქნა შვედეთთან გაერთიანების საკითხი და შესაბამისი წერილობითი მოთხოვნაც გაიგზავნა სტოკჰოლმში გუსტავ მეხუთესთან, მეფესთან, და მას ალანდის სრულწლოვანი მოსახლეობის დაახლოებით 95%-მა მოაწერა ხელი. გარდა ამისა, 1919 წელს უკვე ალანდის დელეგაციას მიეცა შესაძლებლობა, რომ ეს საკითხი დაეყენებინა პარიზის სამშვიდობო კონფერენციაზე. 1919 წლის 27 სექტემბერს საფრანგეთის პრემიერ-მინისტრმა ჟორჟ კლემანსონ დეკლარაციაში მოითხოვა შვედეთისათვის ალანდის მიკუთვნების საკითხი. ამის საპირისპიროდ ალანდის პარლამენტმა მიიღო ეგრეთ წოდებული ავტონომიის აქტი, რომელიც გამოაქვეყნა 1920 წლის 6 მაისს. ანუ ფინეთი იტოვებდა ალანდის მის საკუთრებაში, მაგრამ აძლევდა ავტონომიას. მაგრამ უნდა ითქვას, რომ ალანდის კუნძულების წარმომადგენლება უარი თქვეს ავტონომიის, ასე ვთქვათ, ავტონომიის მიღებაზე და ამას მოყვა ის, რომ უკვე ფინეთის ხელისუფლებამ დააპატიმრა ალანდის მოძრაობის ძირითადი ლიდერები და ამან კიდევ უფრო დაძაბა კონფლიქტი ფინეთსა და შვედეთს შორის. და ამ კონფლიქტის გამწვავების თავიდან აცილების მიზნით საკითხი გადაეცა ახლად შექმნილ ერთა ლიგას და ერთა ლიგამ უკვე თავის მხრივ ალანდს ფინეთის სუვერენიტეტი მიანიჭა 1921 წლის 24 ივნისს და აქედან მოყოლებული უკვე სამართლებრივად მოგვარდა ერთგვარად ის პრობლემა, რაც ალანდთან დაკავშირებით არსებობდა. ფინეთის დარჩა, ასე ვთქვათ, ფინეთის ტერიტორიად განისაზღვრა ალანდი, მაგრამ ამავდროულად ფინეთს დაეკისრა ვალდებულება, რომ შეენარჩუნებინა იქ ადგილობრივი ენა და ამავდროულად შეენარჩუნებინა ადგილობრივი კულტურა და წესჩვეულებები. ერთა ლიგის გადაწყვეტილება იყო ერთგვარი კომპრომისი არა მხოლოდ ორი ქვეყნისათვის, ანუ ფინეთისა და შვედეთისათვის, არამედ ეს იყო ერთგვარი კომპრომისი ადგილობრივი მოსახლეობისათვისაც, რომ მათ არ დაეკარგათ საკუთარი ენა და წესჩვეულებები. ერთა ლიგის საბჭოს გადაწყვეტილებით უცვლად იქნა გადმოტანილი 1856 წლის დემილიტარიზაციის საკითხიც და ალანდმა შეინარჩუნა დემილიტარიზებული მდგომარეობა და მისი ძირითადი პრინციპი არის ის, რომ ალანდის კუნძულები არ უნდა იყოს საფრთხისწყარო არცერთი ქვეყნისათვის. ასე მიიღო ალანდის ავტონომიამ საერთაშორისო გარანტიები და ალანდის გარანტიის სახელწოდებით შევიდა უკვე ეს პრეცედენტი, როგორც საერთაშორისო ურთიერთობების, ასე ვთქვათ, წყაროებში, ასევე დამკვიდა ალანდის გარანტიის სახელით, დამკვიდა იგი ფინეთის კონსტიტუციურ სამართლებრივ სისტემაშიც. და ვინაიდან ჩვენ ვახსენეთ, რომ ისტორიასთან ერთად ვისაუბრებდით უკვე დემილიტარიზაციის და ნეიტრალიზაციის საკითხებზეც, ბარემ ვისაუბროთ ამაზეც და ამით პრინციპში დღევანდელი ვიდეო დასრულებულად ჩაითვლება. ალანდის კუნძულების თავისებურებას ქმნის სამი ძირითადი კომპონენტი და ეს კომპონენტი არის მისი ავტონომიურობა, ეს არის ენობრივი და კულტურული გარანტიები და დემილიტარიზაცია და ნეიტრალიტეტი.
დემილიტარიზაციასა და ნეიტრალიტეტში იგულისხმება შემდეგი ძირითადი პუნქტები და მოკლედ ჩამოვთვით ამ პუნქტებს. პირველი, რომ ალანდი არ უნდა იყოს, როგორც უკვე აღინიშნა, სამხედრო თვალსაზრისით გამაგრებული. მეორე, ის, რომ ალანდზე არ შეიძლება იყოს განლაგებული რომელიმე ქვეყნის სამხედრო ძალები. მესამე პუნქტი, რომელიც მოიცავს დემილიტარიზაციისა და ნეიტრალიტეტის საკითხებს, არის ის, რომ აკრძალულია ალანდზე სამხედრო იარაღის წარმოება, ასევე ამ იარაღის შემოტანა და ტრანზიტი. გარდა ამისა, ფინეთს შეუძლია მხოლოდ ამ ფინეთს შეუძლია დროდადრო ამ კუნძულების მონახულება მხოლოდ მსუბუქი ხომალდებით. მხოლოდ ფინურ მოიერიშე თვითფრინავებს აქვთ ალანდის საზე ფრენის უფლება, ოღონდ დაშვების გარეშე, გარდა ექსტრაორდინალური ერთგვარი საგანგებო შემთხვევებისა. შემდეგი პუნქტი ნეიტრალიტეტის არის ის, რომ ომის შემთხვევაში ალანდი უნდა დარჩეს, ასე ვთქვათ, ბრძოლისაგან თავისუფალ ადგილად, იგი არ შეიძლება იყოს გამოყენებული სამხედრო მიზნებისათვის. და როგორც წინა ვიდეოში აღნიშნეთ, ნეიტრალიტეტის ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელი არის ის, რომ ალანდის მოქალაქეები, ანუ რეგიონული მოქალაქეების მქონე პირები არ გადიან სამხედრო სავალდებულო სამსახურს და ისინი, ასე ვთქვათ, ალტერნატიულ სამსახურებში იხდიან ამ სამსახურს, რომელსაც სამხედრო სამსახური არ ქვია. ამავდროულად ალანდის მოქალაქეები არ შეიძლება იქნენ გაწვეული რეზერვში, არ ეგულისხმება ის პირები, რომლებმაც უკვე გაიარეს სამხედრო სამსახური. მათი გაწვევა არის დაშვებული. აქვე მინდა ვთქვა, რომ ყველა ის საერთაშორისო სამართლებრივი დოკუმენტი, ის საერთაშორისო ხელშეკრულება, რომელიც ალანდის დემილიტარიზაციის საკითხებს განსაზღვრავს, დღესაც არის ძალაში და ამ ვიდეოს აღწერაში მე დავამატებ ყველა იმ ლინკს, სადაც ეს წყაროები არის მოცემული და ვისაც დაგაინტერესებს, შეგიძლიათ უკვე ფართოდ ალანდის დემილიტარიზაციის საკითხები უკვე იხილოთ შესაბამის ავთენტურ წყაროებში. დღეისათვის სულ ეს იყო. გემშვიდობებით, დროებით.